Parlamentul Jandatsuis Comitetul de Agrobebiti Pensii Shesakheb Kanonchi Tsvrilebaze Dres Imsjelebs Kanon Proektis Mikhetvis Sapensio Danazogis Qvela Beneficiari 6 Septembris Natsvlat Dabal Riskian Portfolshi 2028 Zlis Ianuramde Avtomaturat Darcheba. Rogorc Gasul Tve Sakanomdeblo Organoshi Ganatskhade Septembris Bolomde Akhal Kanons Miigeben Romlis Mikhetvit Sapensio Danazogis Beneficiarebisvis Portfelebis Archevis Vada Gakhangzlivdeba. Ratom Gadatsqda Kanonchi Tsvrilebebi Rom Sapensio Danazogebi 2028 Zlamde Double riskian activeb și dar cezda rogur dabrum deba i schoada schoab activ și. Parlamentul Jandatsuis Comitetis Tamshdomare Zaza Luminadze guert deba, sakmis kursis pirdapire teshi, moge salmobit batono Zaza madloba gadatsemashi monatsileobistvis. Salmobit batono Giga, bine salmobit khizmaqurebels, madloba gadatsemashi mozovisatvis. Primul rând, kithaut. Ratom gadavat da, orietas od darvat slamde, es procesi da, ratom arvicodit akamde. Sotahnistin, Levan Davitashvili maganas khadarom, jerkidev ianvarshi tsvicodito, am tsvrilebis shesakhebo, magram mokhalakhebma post factum, augustos bolosken gaviget. Ratom. Kide ertkhal, mogesalmebit, martlas, amis shesakheb, tsnobili iqo. Rogorc, საავტავრობო გუნდისთვის, ასევე ოპოზიციისთვის და საგაზაფხულო სესიაზე, უკვე პირველი მოსმენით იყო ეს კანონი გამოტანილი, სადაც მიეცა შესწორებები, შენიშვნები, ეს კანონი არის მნიშვნელოვანი, როგორც მოგეხსენებათ საქართველოს მოსახლეობისთვის, ამიტომ ის ხილავდა რამოდენიმე კომიტეტი, რომელიც იყო სავალდებულო, ისევე როგორც ჯანდაცვის კომიტეტი არის ამ შემთხვევაში წამყვანი და მას შემდეგ რაც განხილული იყო სავალდებულო კომიტეტებზე, იყო მოსმენა ჯანდაცვის კომიტეტზე, რის საქმის კურსშიც იყო აბსოლუტურად მოსახლეობაც ისევე როგორც ჩვენი კოლეგები პარლამენტარები, ამიტომ მე ვიმაჩნია რომ აბსოლუტურად აი თითიდან გამოწყობილი შექმნა. Შემდეგ რატომღაც ჩვენმა ოპონენტებმა ეს ყველაფერი ივნისის თვეში ეს კანონი განვიხილეთ პარლამენტში, მივიღეთ პირველი მოსმენით და ეხლა საშემოდგომო სესიაზე ვაპირებთ რომ დღესაც კომიტეტზე მოგაკეთდეს მეორე მოსმენა და შემდგომ მესამე და იქნება კანონი მიღებული. Ანუ თქვენ ამბობთ რომ მოქალაქეებმა იცოდნენ რომ 2028 წლამდე გადავარდებოდა ეს პროცესი და ყველა დარჩებოდა დაბალ რისკიან პორტფელში? Აი ზუსტად მაგას ვამბობ, როდესაც 2018 წელს Parlamentul Vesel Moțovic Miru, Escanon, Gatvalistizebul, Hutzliani, perioada, data sa pensio Pons, Severogorsk, Osahle, Obas, Konoda, Drob, Gai, analize, Biat, Ratan Hada, Groves, Rugurbidis, da, Groves, Tipon, Pensii, sa procentul Gana, Koetebis, Daricua, da, amis, Mihedvit, analize, unde Gaketebul, Roimisaru, Șebdek, Osahle, Obas, Gadaec, Kuita, Romel, Sașualul riskian, magal riskian, portfel și gada itan din tabis danazox, tu ra, dar ce voden, double riskian, portfel și magram, mogi să ne bat, ori asta strametit lișem de practiculat, ori orțelice de nahevari, COVID pandemia asta nico, da zabuli situație, tal soplioși, și am gom mogi să ne bat region și Ucraina, Rusia, Tisom, Mitis, amitom, me flirom, cura treba are, o gama hulebuli, albat parlament, ce stau roba și stau, asta va resa pensiu, poți să le obișnuiești, mușo obișnuiești, rom, codno da, mi-a nabrev, sra, bedi, elodebat, mata na bars. Ano, tu ai na ariare, tu ai na ariare, tu ai comunicații, problema, i homo kalakepta, nimitom, rom, tu ai na hab, de social drug cel și strom, i ho, erdgari gauge, bro, ba, ima sunt dacă o șerbi, zog, marico, dar unda ga e kete bine, obiectul de dar am tankeris, magaritat, probleme bi arșe, cum ne putem omavalși. Tkoens batologica, da, nebismir, mi-a nabrășe uliet, gestul și evident, da, nahos rom, misi șenatani, rațva sa, șetani, li am hutit lizganul obași, are gasa magebuli, imitorul, orprocent, ruichtis, da, sakvebuli, orprocent, ruichtis, da, sakvebeli, da, orprocent, amateps, sahotipo, da, amas, pela persupe, am hutit lizganul obași, sa procentul, da, nagueti, da, emata, da, este în hara, gasa magebuli, arabet, meticari, tavi sa procento, da, namati, trat, sa hutit lizganul obași. Și da, ugrodă, mi-a nabrems. Amitom, informația are sulat, helmisat, stabi, am avut rost, mi-a dat unii șorul, am hotit lizganul obaș și milionul bit laria, gacebuli, cu i-am dat grobe, ti s-a pensio fondidan, am i sangari, șven, celta, ci orger, vismen, da, parlamentul este da, predoloba, sucev, stabi, dar spune bulioru, este da, predoloba, ca zel deba, isef, trebandeli, mosmeni, șef de gdaro, de sat, am canonis, șestore, webs, mi-i virept, mi-e same mosmeni. Amitom, ozdarvați lisian, ram de gada, isef, ეს რეფორმა, ესე ვთქვა, ამ კანონ პროექტი, ამ სახით, რასაც დღეს ვიხილავთ,
Am შემდეგი 5 წლის განმავლობაში რა აქტივობებს გეკმავთ ბატონო ზაზა, იმიტომ რომ როგორც ვნახეთ, გასული 5 წელი არ იყო საკმარისი და თქვენც აღნიშნეთ და ასე თუ ისე ვამბობთ რომ ეს ყველაფერი ჯერ COVID-19-ის შემდეგ კი უკრაინის ომის გამო მოხდა. შემდეგი 5 წელი როგორი იქნება და რა სტარტი და პრაქტიკულად ეს 5 წელი წავიდა ამ პერიოდში, რა თქმა უნდა, სწორად ბზანებს თქვენ და ეს 5 წელი ზუსტად ამ პერიოდს დაჭირდა. ამიტომ მედარწმუნებული ვარ, რომ ეს 5 წელი მშვიდობიანი, სწორი განვითარების ეკონომიკის ზრდით გაგრძელდება საქართველოში. Parlamentul გააგრძელებს ზედაფხედველობას ამ საკითხზე, ჩვენ არაერთხელ მოგვისმენია მათი ანგარიში და ვისმენთ და ვაანალიზებთ სიტუაციას თუ რა ხდება, რათა ჩვენ მოსახლეობას ჰქონდეთ გარანტირებულად ეს პენსია დაგროვებული და მე იმედი მაქვს რომ საპენსიო ფონდი და ხელისუფლება და მთავრობა თავის სიტყვას შეასრულებს, რათა ჩვენი მოსახლეობას ჰქონდეს გარანტირებული საპენსიო დანაზოგი. Am შემთხვევაში აი მთავრობის ეროვნული ბანკის ათო საპენსიო სააგენტოს ერთობლივი კომუნიკაცია მუშაობა მოქალაქეებთან როგორი უნდა იყოს და როგორ შეაფასებდით ამ განვლილ წლებში მათ მუშაობას, კოორდინირებას ერთმანეთთან და ასევე მოსახლეობასთან ურთიერთობას. Არის თუ არა რაიმე სახის ხარვეზები და რა უნდა გაკეთდეს იმისთვის რომ ეფექტიანად მუშაობდნენ ეს უწყებები? O primul lucru și patru giga githari, tu cei scharve zebirați obiecturi mizeze bizgamo i pogamo ceuli, primul lucru este startup și am de căs COVID pandemia, probleme biom. Tant dacă am și rep dragion și am uitat dro, n-am duilat zalian mucep garbista, me dar spune bulivaru, is comunicație, rațaval de buloda, auțile belia, Eronul Banksa, economic sa ministru, sa pensio ponchoris, dar atcom de parlament is zedaphedulobit, es დრო აღარ დაიკარგებოდა, ჩვენ ფიქრობთ, რომ ეს ყველაფერი ამ 5 წლის განმავლობაში იქნება ეტაპობრივად გაწერილი, თუ რა ქვედებები უნდა გააკეთოს საპენსიო ფონდმა, რათა ჩვენ მოსახლეობას ჰქონდეს სრული გარანტია და რწმენა იმისა, რომ მისი მათი დაგროვებითი პენსია მოხმარდება მათ საპენსიო ასაკის მიღწევის დროს. Როდის უნდა ამოქმედდეს ეს კანონი, ანუ კანონპროექტი კანონად როდის უნდა იქცეს და ასევე აქვე საინტერესოა მაყურებელსა საინტერესებს ალბათ მათ ვინც უკვე გადაანაწილეს თავიანთი თანხები. ჩვენ ვიცით რომ დაბალ რისკიანში გადავა ავტომატურად ეს თანხები. შესაბამისად ახლა რა უნდა გააკეთონ მათ, როგორ დაბრუნდება ეს თანხები, მაგალითად ვინც მაღალ რისკიანი აირჩია დაბალ რისკიანში როგორ დაბრუნდება და რა უნდა გააკეთოს მოქალაქემ იმისთვის რომ ისევ გადაანაწილოს, ანუ ისევ ბიუროკრატიის წინაშე უნდა დადგეს, მაგალითად მოუწევთ მოქალაქეებს ისევ ესტუმრონ იუსტიციის სახლსა თუ საპენსიო სააგენტოს? Არა, აქ ვერ ხედავ ვერავითარ ბიუროკრატულ მექანიზმს, რაიმე თუ კი მოსახლეობა თვითონ განაცხადა და გადადის საშუალოდ მაღალ რისკიან პორტფელში და უნდა რომ დარჩეს, ეს მისი ნებაა და დარჩება, ხოლო ვისაც არ დაწეს განცხადებას და არ იტყვის რომ მინდა გადასვლა მაღალ რისკიან თუ საშუალო რისკიან პორტფელში, ის დარჩება დაბალ რისკიან პორტფელში 2028 წლის იანვრამდე. Garantirebulat დარჩება ამ დაბალ რისკიან პორტფელში. Ვისაც სურვილი აქვს ის გადავა თავისთავად. Ანუ ვინც მაღალ რისკიანშია ბატონო ზაზა, ის გადმოვა ჩვეულებრივად დაბალ რისკიანში. Მაინტერესებს ეს პროცესი როგორი იქნება, როგორ დაბრუნდება ეს თანხები ისევ დაბალ რისკიან პორტფელებში და შემდეგ ვისაც მოგვინდება მაგალითად მაღალ რისკიანში დავაბანდო ჩვენი თანხები, რა უნდა გავაკეთოთ? Ვისაც არ ექნება განცხადებით მიმართვა გაკეთებული საპენსიო ფონდისთვის, რომ გადამიყვანეთ მაღალ რისკიან პორტფელში, ყველა ის ადამიანი დაბრუნდება ჩვეულებრივად დაბალ რისკიან პორტფელში. Კანონი ძალაში შევა მას შემდეგ, რაც პარლამენტი სასესიო სხდომაზე ამ კანონს მიიღებს მესამე მოსმენით. Ამიტომ დაწერეს, ვინც დაწერს განცხადებას, ის გადავა მაღალ რისკიანში ან საშუალო რისკიანში. ყველა, ვინც არ გააკეთებს ამ განცხადებას, დარჩებიან ჩვეულებრივ დაბალ რისკიან პორტფელში, ბატონო. Მადლობა. Მე არ მოუწოდებ მოსახლეობის სიმშვიდისკენ, გარანტირებულად მიიღონ თავის საპენსიო დანაზოგი, გააგრძელონ თანამშრომლობა საპენსიო ფონდთან და კიდევ ერთხელ ნახონ თუ რა თანხები აქვთ მათ პირადად ჩარიცხული ამ საპენსიო ფონდში და რა თანხა აქვთ მათ დაგროვილი უკვე გასამაგებული პლუს საპროცენტო ანაბარი, რაც მათ უკვე დაერიცხათ ამ 5 წელიწადში. Ანუ მშვიდად ვიყოთ. Მადლობა. Მე მოგვიწოდებთ, რომ შვიდათ იყოთ და მთლიანად საქართველოს მოსახლეობას მოუწოდებთ, რომ შვიდათ იყოთ. Მადლობა დაგემშვიდობებით. საქმის კურსის კითხავს პარლამენტის ჯანმრთელობის დაცვისა და სოციალური საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე ზაზა ლომინაძე პასუხობდა.